გამარჯობა, მე ვერონი ვარ და გადავწყვიტე რომ დავიწყო YouTube ვლოგები. არც სახელი არ ვიცი, ჯერ რას ვარქმევ, არხს. მაგრამ ყველაფერი ნულიდან იწყება და დავიწყოთ ნულიდან ჩვენს და განვითარდეთ. თუ გამოუყვებით და დაასაბსკრაიბებთ არხს, ძალიან გამიხარდება, იმიტომ რომ წინ ძალიან ბევრი არანორმალური რაღაცები იქნება და ვაპირებ ყველაფერს, არის რაღაც გეგმები. ხო, რა შეეხება დღევანდელ დღეს, ახლა არის 8 დაიწყო. რა დაიწყო და 9 საათზე მაქვს გადაღება. ნახავთ ყველაფერს აქ. ჩავსვამ, რას ვიღებ, როგორ ვიღებ, ვინც არის ის ვარ ვიდეოგრაფი. ამიტომ behind the scenes და რაღაცებს გადავიღებ, ვიცი რომ გაინტერესებს. ხო და წავედით რა. გასის გადავიღებ ალბათ. არ ვიცი. ადიოს. სიგარეთ ჩაქ. კაი, ჩავლოდი, გამოვედით. ეს გამოვიძახე ტაქსი. ქვევით მედის, არ დაზარეთონ და ამავე. გავდივართ სტუდიაში, Twin City-ში. ვინც არის ის, ნახავს, მიცის. მივალთ, ნახავთ ბიჭებს და მერე 9 საათზე უნდა გავიდეთ უკვე გადაღებაზე, სადაც გადავიდეთ. ჯანმრთელობა. მადლობა, კარგი დასწრება. წინ შეგორება. ან საგაიფო საბუთხოვნელი. და პირვადე დამჭა. და ხომ შევიდე მარკეტში და ვიყიდო. შო, დავითრიე, просто ისე მიჭერს. Вообще, ან მეშინია, კამერა შეძლება და რატო? დავა. ამერაში ვიყავ. მეუბნებით ბავშვებს და მივიდივართ. ხო, ცირკ სანამ. კი, არა, დასწრე. ეგ ასოციაცია უკვე რა, ცირკთან. ძალიან ცუდი ასოციაცია. ხო, ხო. პირბადე, ეგეთი მაგალითი. ეხა დევიც, გადავიღე ფოტოები და უნდა დავაედითოთ აქვე რა, სტუდიაში. იო, მენა ვინ ხარ თქვენ? მე ვარ საქართველო. სად მივდივარ? არ ვიცი. ისე უნდა ამოვიდე მარტო. იბათო. არ ვიცი. სიმთა როგორ მოხდეთ ხოლმე? ეე, გადამი პეტოს. არა ის. სივისთვის კაია, სიმთა არ ვარ ნამყოფი არანდროს. ვიცი? მოვედით. ყველა ოქტო. გამარჯობა, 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 გამარჯობა. ყო დავიწყე გამარჯობა. დარო აპარატი. დიღმიდან მოვდივარ. არა, არა, წაში რა. ერი. მაშინებს ეს ადგილს. მაგთ ხო გითხა? შეგახო? ხო. მე მეყოთებს დაწერი. კი. კრომი და კატა. ეს უჭველი კადრიანი მუსიკა დაედება ამას, ხო? კი. აღრევად კატა. აი ნახე. კარჩე, მართალი ცირკთან მოვედი. მაგრამ მიუხედავად ამისა მომიწკენ არის. Thank you.
გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად. მაგრად. აქ პირბადე ის მხსნაში რომ არ მეწესებს საყვე. ქუჩაში ისე გავარო პირბადე ის მხს. აი. არ ჩამიშვათ, კაი? აი. სანი. როგორ აკრო? კიონ გახორდი, თოთა ჩვენ ხურდა. ტელეფონსრა? ტელეფონს ატარო. ეს ყველას შეცვლავს. აი, დავინდე. ვიცი, ვიცი, თიკ, ვიცი. ყველა სამ შენაკი. მაგრად ხურდებით ძალიან, აი მაგრად. მე ხურდები, მე გავხურდი. ჩიკა ბრა თქვა არის. იმადა და თქვა. ესო, იუასე, ესო თელი პირი უნდა მეკეთოს. მე მომთხა არა ნახევარი და ნახევარი ესაა. ანუ ესე მაინც ვარ. ესე რომ მეკეთოს. აი, ეს ადამიანი ხურდება. ეგ იცამი, მე გავხურდი უკვე. აი, ეს რაღაც ვერ გაიგიო რა. ის სცენარი. ეს ვიცი. მაგასთან გოგო შუა, აი, კიდე მიშუაში იდგება და ხო. მაგრამ ინდეს დუნია. ესე იგი, მოვედით. სადაც უნდა დავიღო. აი, სცენაზე ვარ ციркში. მზადდება პირველი არხის გადაღება. და აი, თუ დავდორა. ხო. დავით. Oh my god, მე გამოს. როგორ განწყობაზე რა ჩემს. მაგრამ ზემა, ჩემს ზემა და ჩემს ზემა. ჩემს ზემა და ვერავინ. ჩემს ზემა და არ არსებობს. არ არსებობს. შიდა გახერხილა. პეპელა, პეპელა, პეპელა. ეს არამოუსენარი ხალხია, რა შემიძლია. ნადრევად დაბერებული ბარბარები. ადგილი არ არის. ნახევრები მთელი კორონა მოგროვები ფულს გასასვლელი რომ. ეს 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 რას გასა? ეს ახალი ლოგო თუ ისე. ის საათია რეპეტიციო, ის და რა. კაროჩე, რა ძალიან დავიღებთ. ვაზრა სეარ. ანდრადა. ანდორი ვიდრე დავიწყე. ჯინგი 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 ჯინგი. ვიცი კაუშნიჩი აქვს კამერა. აი, მაგდებოდნენ რა მომდიო. მაგდებოდნენ, ჩვენ დაგვაბრა. დადგა ჩელოზე უკრავს და მაგდებოდნენ, ნო. ესე. აა. ოია. ტერი. ექსი. პირველი რომ მოხვედი, მე გამრაფობს და ნახვამდი. ნახან ციკოს ან შტობები დაგემშვიდობენ. ო! მის გავყვე. უუ. მის გავყვე. მე რა ვიცი. იქაა და კომფორტული. რაც დაწერე. ჰა? რაც დაგვიწერე. რაც მოდი სტუდიაში ისე საიდან ტაქსი და რო გადმოვედი და მოვედი მანდوار ისე. ხო და უნდა დავამონტაჟოთ ვიდეო. არა ძალიან კიოკ ბილი და ახლა გავდივარ ახტიაქში რომ ვიყიდოთ კიო გამაყუჩებელი და მერე უკვე დავიწყებთ მონტაჟს. ეს ახალ შეგაჩნია.
ძალიან მაგარი Mosquino, I am featured. Это молчал, севал жиди, всё, стало. Я его замолчал, да на. А там там вот. Алло. Сисати логи გამოდის, ღამის ლოგი გამოდის, ვა. Fuck. Всё. დავამთავრეთ მეგობრებო. დაღლილები ვართ, მაგრამ ღირდა, ღირდა. ღირდა, ღირდა. აი, გიგიო გვეტყვის როგორი დაღლილცა. გიოს მომწონს. გიოს, გიო ვერ გაუძლო დათვირთვას. აა, გიო, აქ ვარ ჩვენ. აა, ოკეი. მეგობრებო, ჩვენი ერთ დღე იყო და თავარი რო იყო. კი, კი, კი. ძან, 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 ძან. აი, იმ სიბზნის დაავი ხაშენდოს. აი, მორჩა დღევანდელი დღე. მადლობა რომ იყურეთ. გამოიწერეთ არხი, თუ მოგეწონათ კონტენტი, დამიწერეთ და გავაგზავნეთ აუცილებლად გადაღებების კადრები და ასე შემდეგ თუ გინდათ. გადავიღებ. Всё, რა, ნახვამდის.